საქართველოს პრეზიდენტი უმაღლესი განათლების შესახებ კანონს არსებული რედაქციით დამტკიცების შემთხვევაში ვეტოს დაადებს. სტუდენტებთან შეხვედრისას მიხელ სააკაშვილმა განაცხადა, რომ კანონი ქვეყანას ან ახალ პერსპექტივებს გაუხსნის, ან დიდ პრობლემებს შეუქმნის. პრეზიდენტმა პოსტსაბჭოთა ქვეყნების უნივერსიტეტებზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ თითქმის ყველა მათგანში საბჭოთა კავშირის სუნი იგრძნობა. შეკრებას აქვს ძალა, მნიშვნელობა, იმიტომ რომ ჯერ ერთი პრეზიდენტს აქვს უფლება თუ თქვენი აზრი არ იქნა გათვალისწინებული, კანონს დაადოს ვეტო და მეორე და არ ამგონია რომ ამ ვეტოს გადალახვის რესურსი დევანდელ პარლამენტში იყო, იმიტომ რომ იქ იყო სერიოზული გაყოფა აზრების ასევე საპარლამენტო უმრავლესობაში. ამიტომ მე მინდა რომ ჩვენ ყველამ ერთად ვიმსჯელოთ და უთხრათ კანონმდებლებს რა უნდა ქნან მათ. ძალიან ცუდი სუნი აქვს საბჭოთა კავშირს. აღარ გვინდა რა უნდა გავანიაოთ და ბოლო წლები ვანიევებთ ამ სუნს ჩვენი შენობებიდან, რომ გაუვიდეს საბჭოთა შმორის სუნი საქართველოს საუნივერსიტეტო სისტემას და თითქმის გავანიავეთ. და ის იყო განიავებული უნდა ქონოდა და უკვე კარები ფანჯერები მოგეკეტა და უბრალოდ ისე კლიმატ კონტროლზე გადაგვიყვანა, თავზე დაგვატეხეს ეს კანონი. პრაქტიკულად ამის შემოტანა ნიშნავს განათლების სისტემის სერიოზულ დაზარალებას. ცენტრიც უნდა იყოს საქართველოს.